ის მხოლოდ გახელებულ ჭენებას გრძნობს. გრძნობს, რომ თავს ვეღარ უჭერს გახურებულ ფაშადს. გიგანტური თეთრი გემივით იზრდება მის წინ უდიდესი და ულამაზესი ტაძართა შორის ალავერდი. და მოდის მისკენ, საბედის წეროდ, როგორც ზღვაში მოულოდნელად ბურუსიდან გამოსულ მარტოხელა მენავეზე ხომალდი. არავის შეუძლია უცებ შეაჩეროს გემი, ვერ უჭერს თავს გურამი ცხენს და იზრდება მის შასაკლაბად ალავერდი. და ექსტაზის გახელებისას მის წინ ხრამად იხლიჩება მინდორი და მინდურის კიდეზე ერთ მთლიან მასად აღიქვამს ხალხის გაოცებულ სახეს. მოცეკვავე ცეკვაზეთ თითის წვერებზე შეაჩერა და გარენთდა. გუმბათის ლავგარდანზე წონასწორობისათვის ხელებ გაშლილი მიდის გურამი. მაღლა აიხედეს, ხალხმა დაინახა ეს მოჩვენება. აძგერდნენ ახალგაზრდა გულები, აღელდნენ მოხუცები, ქალები თვალს ვერ აშორებდნენ გუმბათს. ხმა გავარდა გუმბათის ლავგარდანზე, კაცი დგას და ყოველ წამს შეიძლება გადმოვარდესო. ხმა გავიდა გალავნის გარეთ, შემდეგ ხევს გაღმა და იწყო ხალხმა გალავნის შიგნით დენა. იყვირა გურამმა. ხალხი ისევ-ისე უძრავად იდგა. ამ სიმაღლიდან თითქმის ვერ აღწევს ხმა დაბლა. საიდან მოდის ეს სიცოცხლის უნარიანობა? ის თვითონ ჩემშია, ის თვითონ ხალხშია, მაგრამ აქ ზოგიერთნი დაბნეულან და ვეღარ გრძნობენ შემოქმედის ნამდვილ სიამოვნებას. ვნები სიმძაფრე შენებაშია, დარაშენებულით ტკბობაში. მის ფეხქვეშ დგას ალავერდი, სხვისი გრანდიოზული ვნებისაგან შექმნილი. თვითონ კი და გუმბათის თავზე შერჩენილს ეღიმება, ისე უაზრობად ეჩვენება აქ დგომა. ქვევით იხედება და ღიმილი სიცილად ექცევა. დაბლა უკვე დაშლილა ხალხი და ის სულ მარტო აქ ამ საშიშ ადგილას და ძირს ჩამოსულს, მხოლოდ ცხენის მიგდებული უაღვირო ლეში აგონებს თავის უნებურ, უაზრო, გაუმიზნავ, უნაყოფო სურვილს.